მანქანა გამიფუჭდა. სანამ მერსედეშნიკები დაიწყებთ იმაზე საუბარს, რომ BMW მალფუჭებადია, მანამდე გეტყვით, რომ დიდი განსაკუთრებული არაფერი არ მოსულია, რემენი გადაძვრა, რაც ძალიან ნორმალურია მანქანისთვის, მით უმეტეს 2006 წლიანი მანქანისთვის. ამიტომ ახლა ჩვენ ეს უნდა დავაყენოთ. დათომ გამოწერა ტემუდან ხელთათმანები, რომელიც თვითონ აქ პატარა და მითხრა, რომ შენ მოგერგებაო და მეც პატარა მაქვს. ჩინელი ზრდასრული ადამიანის ზომაც არ არის, ჩინელი ბავშვის ზომა არის. მაგრამ ნიჩიო. იჭერს რაღაც. შკივია გატეხილი? მოკლედ გატეხილი არის შკივი. სავარაუდოდ ჰიდრავლიკის ნასოსის გაფუჭებამ გამოიწვია, რომ ძალა დაადგა და გაწყდა შკივი და ჩაითრია რემენიც, იმიტომ რომ რემენი მთლიანად საღია, ანუ ნაპრალები და რაღაცები არა აქვს. და მაგის გამო ეხლა აქ ვერ დავასრულებთ ამ მანქანას, იმიტომ რომ პირველ რიგში ნაწილები გვჭირდება, მერე ამისთვის პადიომნიკი გვჭირდება, ამიტომ ჩვენ ძმაკაც კარლიტოსთან მივალთ. თქვენც თუ გაინტერესებთ ამ მანქანის დასრულების ვიდეო, დამიწერეთ კომენტარებში და გადავიღებთ მაგასაც, რა ვიცი, თან როგორ მოუშლი კარლოს ნერვებს, თან როგორ ვიმუშავებთ მანქანაზე და როგორ დავასრულებთ საბოლოო ჯამში.